ამერიკაში ამერიკის ხმა თქვენ უყურებთ ყოველკვირეულ გადაცემას ვაშინგტონი დღეს იამეორმეშულთან ერთად. სამოქალაქო საჰაერო ტრანსპორტი ამერიკაში არც ისე დაცულია, როგორც მგზავრებს ჰგონიათ, აცხადებს უსაფრთხოების ინსპექტორი. ამერიკა მსოფლიოში ნავთობის უმსხვილესი მწარმოებელი გახდა. ქართული მემკვიდრეობის აკადემიამ სასწავლო წელი დახურა. ფლორიდის ყოფილმა გუბერნატორმა ჯებ ბუშმა, რომელიც ამერიკის ერთი ყოფილი პრეზიდენტის შვილი, ერთის კი ძმა, საპრეზიდენტო არჩევნებში საკუთარი თავი კანდიდატად ოფიციალურად დაასახელა. მას არამხოლოდ სხვა კანდიდატებისგან, არამედ საკუთარი ნათესავებისგანაც დასჭირდება დისტანცირება. ჯებ ბუშმა ორშაბათს საკუთარი თავი პრეზიდენტობის კანდიდატად დაასახელა. პოდიუმზე ასვლამდეც კი მისი საარჩევნო კამპანია სხვა კანდიდატებისგან განსხვავებული ჩანდა. ბუში სხვა რესპუბლიკელი კანდიდატებისგან საკუთარი თავის დისტანცირებას ცდილობს. კუბელი მიგრანტების ოჯახმა ესპანური სიმღერების შეასრულა. ასევე იყო ესპანური შეზახილები. ნებამიბოძეთ წარმოგიდგინოთ ამერიკის შემდეგი პრეზიდენტი ჯებ ბუში. ჯებ ბუში ფლორიდის გუბერნატორი 7 წლის განმავლობაში იყო. ამ დროის მანძილზე მან წარმატებით განახორციელა სასკოლო ვაუჩერების, ჩარტერული სკოლებისა და გადასახადების შემცირების პროგრამები. ასევე დააწინაურა შტატის ეკონომიკა. პრეზიდენტად არჩევის შემთხვევაში ის ამერიკელებს პირობას აძლევს. ეკონომიკის 4%-იანი ზრდა და 19 მილიონი ახალი სამუშაო ადგილი. ბუშს გვარი საარჩევნო კამპანიისთვის საჭირო თანხების მოძიებაში დაეხმარება. მისი მამა ჯორჯ ბუში უფროსი და მისი ძმაც ჯორჯ ბუში უმცროსი ამერიკის პრეზიდენტები იყვნენ. ზოგიერთი ანალიტიკოსი აცხადებს, რომ ჯებს გვარმა შეიძლება უფრო მეტი ზიანი მოუტანოს, ვიდრე დახმარება. რესპუბლიკელი სტრატეგი ფორდო კონელი ამბობს, ჯებ ბუში სჭირდება გახდეს უბრალოდ ჯები და არა მესამე ბუში. სიტყვით გამოსვლისას პრეზიდენტობის კანდიდატმა ინგლისურთან ერთად ესპანურადაც მიმართა მხარდამჭერებს. ბუშის თქმით, მისი კამპანია ემიგრანტებს ახალ შესაძლებლობებს მისცემს. შეხვედრის ერთ-ერთმა მონაწილემ მას საემიგრაციო თემაზე შეკითხვა დაუსვა, რომელზეც ბუშმა პასუხი დაუფიქრებლად გასცა და ამავე დროს პრეზიდენტი ობამა გააკრიტიკა. ამერიკის მომდევნო პრეზიდენტი საემიგრაციო კანონს მიიღებს, საკითხს ერთხელ და სამუდამოდ გადაჭრის და მხოლოდ საპრეზიდენტო ბრძანებით არ დაკმაყოფილდება. მიუხედავად იმისა, რომ ბუში კონსერვატორია, ის საემიგრაციო რეფორმას და საერთო სასწავლო პროგრამის შემუშავებას უჭერს მხარს. ჯონ ფორტიერი, ორპარტიული პოლიტიკური ცენტრიდან ამბობს, ჯებ ბუშს იმის ახსნა დასჭირდება, თუ რატომ უჭერს მხარს ამ პროექტებს, ისევე როგორც ჰილარი კლინტონმა უნდა ახსნას, თუ რატომ არ ჰყავს დემოკრატიულ პარტიას ახალი სახე. ჰილარი კლინტონის მეუღლე, ბილ კლინტონი, ამერიკის პრეზიდენტი ორი ვადით იყო. პრეზიდენტობის სხვა კანდიდატები სავარაუდოდ ბუშისა და კლინტონის წინააღმდეგ პრეზიდენტის პოსტთან მათ წარსულ კავშირებს გამოიყენებენ და იტყვიან, რომ ამერიკას არ სჭირდება საპრეზიდენტო დინასტიები, მეორე კლინტონი ან მესამე ბუში. გია მელიქიშვილი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. უმაღლესი ინსპექტორი, რომლის ფუნქციაც ამერიკელების ფრენის უსაფრთხოება აცხადებს, რომ უსაფრთხოების ხარვეზები ღრმადაა შეშფოთებული. ტრანსპორტის უსაფრთხოების ადმინისტრაციამ ვერ შეძლო ტერორისტთან კავშირის მქონე 63 თანამშრომლის გამოვლენა. ასევე შემაშფოთებელია ის, რომ 100 ჩატარებული ტესტიდან 96 შემთხვევაში ვერ მოხერხდა ყალბი იარაღისა და სახიფათო ნივთიერების გამოვლენა. 2001 წლის 11 სექტემბრის ტერორისტული თავდასხმებისგან 14 წლის შემდეგ შეერთებული შტატების ავიაციის უსაფრთხოება კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. ასევე ჩნდება კითხვა, ახერხებს თუ არა ტრანსპორტის უსაფრთხოების ადმინისტრაცია მგზავრების დაცვას. ჩვენ ძალიან შეშფოთებულები ვართ ტრანსპორტის უსაფრთხოების ადმინისტრაციის შესაძლებლობებით. შიდა უსაფრთხოების გენერალურმა ინსპექტორმა ჯონ როტმა სენატში გამოსვლისას განაცხადა, რომ მისმა გუნდმა ტრანსპორტის უსაფრთხოების ადმინისტრაციის მიერ აეროპორტის შემოწმების ჩატარებისას მნიშვნელოვანი ხარვეზები გამოავლინა. ტრანსპორტის უსაფრთხოების ადმინისტრაციას არ შეუძლია არც ერთი საფრთხის უგულებელყოფა პოტენციური კატასტროფული შედეგების გარეშე. ტერორისტს მხოლოდ ერთი შანსი სჭირდება. გამოვლენილმა ხარვეზებმა კანონმდებლებს განგაში საფუძველი მისცა, მათ შორის სენატორ რონ ჯონსონს. ტრანსპორტის უსაფრთხოების ადმინისტრაცია ყოველდღიურად 2 მილიონამდე მგზავრს ამოწმებს, რაც წელიწადში 660 მილიონს უდრის. ეს უდიდესი მისიაა. მამხილებლები რამდენიმე პრობლემაზე მიუთითებენ, მათ შორის ამერიკის აეროპორტებში მგზავრების დიდი ჯგუფების შემოწმებისას უყურადღებობაა. რებეკა როენინგი უსაფრთხოების ადმინისტრაციას მინიაპოლის სენ-პოლის საერთაშორისო აეროპორტში ზედამხედველობს. მგზავრების სწრაფი შემოწმებისთვის ტრანსპორტის ადმინისტრაცია წინასწარი შემოწმებული სტატუს ანიჭებს, მაგალითად ჰელოვინის ტკბილეულს, მიუხედავად პროცესის აღიარებული ხარვეზებისა. ასევე საფრთხის შემცველია თვითნაკეთი ფეთქებადი ნივთიერებები, ამბობს ფედერალური ავიაციის მარშალი რობერტ მაკლინი.
თუ ტერორისტული დაჯგუფება ამაზე დაფიქრდება, ახლა შედარებით ადვილია თვითფრინავში პატარა ბომბის ატანა და მისი ჰაერში აფეთქება. მგზავრები ვაშინგტონის მახლობლად ამბობენ, რომ სიმშვიდე დაკარგეს. მე შინ სხვაგვარად არ ვიცი, როგორ უნდა იყოს. გულწრფელად შოკირებული ვარ. 11 სექტემბრის შემდეგ იმხელა პანიკა იყო, რომ ჩვენ ბევრი ადამიანი მხოლოდ იმიტომ დავიქირავეთ, რომ ეს შეგვეძლო. არ ვარ დარწმუნებული, რომ ისინი სათანადო შევამოწმეთ. სენატორი ტომ კარპერი ადმინისტრაციისგან მეტსელის. ჩვენ სრულყოფილებაზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება. ამას ვერასდროს მივახცევთ, მაგრამ ეს ჩვენი მიზანი უნდა იყოს. უკანასკნელი ტერორისტული გეგმების ჩაშლის მიუხედავად, კანონმდებლები შიშობენ, რომ ტრანსპორტის უსაფრთხოების ადმინისტრაციაში ვითარება თუ არ შეიცვალა, ტერორიზმის წარმატება მხოლოდ დროის საკითხი იქნება. ნანა საჯაია, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. შეერთებული შტატები ახლა უკვე მსოფლიოში ნავთობის უმსხვილესი მწარმოებელია. ანგარიში, რომელიც ბიფიმ გამოაქვეყნა, ნავთობის მოპოვებაში ამერიკის ასეთ წინსვლას შელფური ქანების ათვისებას უკავშირებს. გარემოს დამცველები აცხადებენ, რომ ნავთობის მოპოვება ყოველთვის ადვილია, რთული მისი გამოყენების შემცირებაა. ენერგორესურსების მწარმოებლებისთვის მიმდინარე პერიოდი ერთ-ერთი ურთულესია უკანასკნელი 10 წლეულის განმავლობაში. ნავთობზე ფასი რეკორდულად დავარდა, ასევე რეკორდულად დაბალია ნავთობზე მოთხოვნა. ბრიტიშ პეტროლეუმის ეკონომისტი სპენსერ დეილი ამბობს, რომ ამერიკა დღეს ნავთობის უმსხვილესი მწარმოებელია. At its height last year, გასულ წელს წარმოების პიკის დროს ამერიკაში 1800 პლატფორმა მუშაობდა, რომლებმაც 40,000-მდე ახალი ჭაბურღილი ჩადგეს. ეს საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის, რომ ამერიკაში ნავთობის წარმოება დღეში 11.6 მილიონ ბარელამდე გაზრდილიყო, რაც წინა წელთან შედარებით 16%-იანი ზრდა. ასეთი მატებით ამერიკამ საუდის არაბეთი, ტრადიციულად მსოფლიოს უმსხვილესი ნავთობმწარმოებელი, უკან ჩამოიტოვა. წარმოების ზრდა ძირითადად ჰიდრავლიკური ტეხვის მეთოდს უკავშირდება, რომლის მეშვეობითაც ნავთობის ამოღება შელფური ქანებიდან გახდა შესაძლებელი. შელფური ნავთობის წარმოება გაიზარდა, ნავთობის ფასი დაეცა. ნახშირორჟანგის გამონაბოლ ქვით 15 წლის განმავლობაში პირველად ყველაზე დაბალი ტემპით გაიზარდა. მიუხედავად ამისა, ტექნოლოგია კვლავ დავის საგანია. ორგანიზაცია მსოფლიო ბიზნეს აკადემია აცხადებს, რომ მომატებული წარმოება იმას ნიშნავს, რომ გაიზრდება უბედური შემთხვევების რისკი. ისეთების, როგორიც ცოტა ხნის წინ კალიფორნიაში მოხდა, აქ წყალქვეშა მილის გახეთქვის შედეგად 400,000 ლიტრი ნედლი ნავთობი ოკეანეში ჩაიყარა. ნავთობის ნებისმიერ ადგილზე დაღვრა დანაშაულია. ნავთობის ადგილი მიწაშია და იქ უნდა დავტოვოთ. ნავთობის წარმოების გაზრდა იმას ნიშნავს, რომ ამერიკა ახლო აღმოსავლეთის ნავთობზე დამოკიდებული აღარ არის. თუმცა ეროვნული რესურსების დაცვის საბჭოს წარმომადგენელი ბობ დინსი ამბობს, რომ ნავთობის წარმოების გაზრდა სირთულე არასოდეს ყოფილა, რთული მოხმარების შემცირებაა. ოკლაჰომაში, კანზასში, პენსილვანიაში ნავთობის მოპოვება უნდა შევწყვიტოთ. შემდეგ იგივე მთელს ქვეყანაში და მთელს მსოფლიოში გავაკეთოთ. ეს უნდა იყოს საბოლოო მიზანი. ბრიტიშ პეტროლეუმის ანგარიშის თანახმად, ნავთობის წარმოების მომატებით და ფასების ვარდნით სამეწარმეო სექტორის არგებლობს. ამასთან ამერიკა დღეს ენერგორესურსებზე მთლიანი ქვეყნის მოთხოვნის 90% შიდა წარმოებით აკმაყოფილებს. ტეხასის პოლიცია ერთ-ერთი პოლიციელი საქმეს იძიებს, რომელმაც შეუიარაღებელი თინეიჯერი გოგონა მიწაზე დააგდომა შემდეგ, რაც ის პოლიციის ბრძანებას არ დაემორჩილა. ადამიანის უფლებების აქტივისტები ამბობენ, რომ ეს პოლიციის ძალადობის კიდევ ერთი მაგალითია. დალასის ჩრდილოეთით მდებარე ამ პატარა ქალაქში აუსთან მოწყობილი წვეულება ხელბორკილებით და იარაღით დასრულდა. უბნის მცხოვრებლებმა თავყრელობის დაშლა სცადეს. ისინი ამბობდნენ, რომ მოზარდები აუსთან არ იყვნენ დაშვებული. მერე პოლიცია გამოჩნდა. ერთმა მოზარდმა ვიდეო ჩაწერა, სადაც მაკინის პოლიციის დეპარტამენტის პოლიციელმა ერიკ ეისბოლდმა 15 წლის დაჯერია ბექტონზე მიიტანა იარიში. მითხრა მევლო და მეც სვლა გავაგრძელე, მე მგონი მან იფიქრა, რომ უცდელობებს ვეუბნებოდით. მან ხელი მტაცა, ზურგს უკან ამომიტრიალა, ბალახზე დამაგდო და ნაწნავების მოკაჩვა დამიწყო. მე ვეუბნებოდი, რომ ჩემთვის თავი გაენებებინა, რადგან ზურგი ძალიან ტკიოდა. იმ დროს ოსა კამერამ გადამეტებული ძალის გამოყენების სხვა შემთხვევებიც დააფიქსირა, სხვადასხვა მოწმეები განსხვავებულ ჩვენებებს იძლევიან. ერთმა ქალბატონმა, რომელიც შემთხვევის თვითმხილველია, პოლიციას დაუჭირა მხარი. როცა პოლიციელმა გოგონას ხელი დაუჭირა, მან წინააღმდეგობის გაწევა დაიწყო. მოზარდები გარბოდნენ, უხამს სიტყვებს იყენებდნენ და დაცვის თანამშრომლებს ემუქრებოდნენ.
აქტივისტების გამოძიების, გამჭვირვალობის და სწრაფად ჩატარების მოწოდებით გამოდიან. მათ შორის არის ამერიკის სამოქალაქო თავისუფლებების კავშირის ტეხასის განყოფილება. როგორც ამბობენ პოლიციამ, აქამდე ისთქვა, რომ მოზარდები ნებართვის გარეშე შევიდნენ. ეს რა თქმა უნდა დანაშაულია, მაგრამ ჩნდება კითხვა და ეს პოლიციის გონივრულ მუშაობას, უბანში მუშაობას შეეხება. ამ კონკრეტულ შემთხვევაში იყო ეს საუკეთესო რეაგირება. ვაპირებ ვითარების ისეთ წერტილამდე დაძაბვას, რომ ამან ვინმე სიკვდილი გამოიწვიოს. სად იყო იმის აუცილებლობა, რომ საცურაო კოსტუმებში ჩაცმული ბავშვების წინააღმდეგ იარაღი ამომეღო? ადგილზე რამდენიმე მოზარდი დააკავეს, მაგრამ პოლიციისთვის ხელის შეშლის ბრალდება მხოლოდ ერთ მამაკაცს წაუყენეს. გია მელიქიშვილი, ამერიკის მომ, ვაშინგტონი. ვაშინგტონში მდებარე ქართული მემკვიდრეობის აკადემიამ სასწავლო წელი საზეიმო ღონისძიებით დახურა. ემიგრანტმა ბავშვებმა, რომელთა ნაწილიც ქართულად აქცენტით მეტყველებს, რწყილი და ჭიანჭველა ორიგინალური ინტერპრეტაციით დადგეს. აკადემიამ თბილისის წყალდიდობის შედეგად დაზარალებული ოჯახებისთვის საქველმოქმედო ფონდიც გახსნა. ვაშინგტონის გარეუბანში გამართული ეს ღონისძიება ერთი შეხედვით ჩვეულებრივი საბავშვო ზეიმი იყო, მაგრამ სინამდვილეში ის ძალიან განსხვავდება სხვა მსგავსი ღონისძიებებისგან. ეს ემიგრანტი ბავშვები არიან, რომელთა ნაწილი ცოტა ხნის წინ ქართულად ვერც კი საუბრობდა. დღეს კი ისინი ქართული აფორიზმებით ლაპარაკობენ და ქართული ტრადიციული სამოსით ძალიან ამაყობენ. მათ ქართული აკადემიის სასწავლო წელი წარმატებით დაამთავრეს. ზეიმის მთავარი წარმოდგენა სპექტაკლი „რწყილი და ჭიანჭველა“ იყო, სადაც სიუჟეტი მთელ საქართველოში ვითარდება. ჭიანჭველა ენგურში ვარდება და რწყილი მეგობრის დასახმარებლად საქართველოს თითოეულ კუთხეს სტუმრობს. მუხა კახეთშია, ორმო დუშეთში, ქადამი იმერეთში, ძროხა სამეგრელოში. ქართულ აკადემიაში შარშან 18 მოსწავლე დადიოდა, წელს 60. გაკვეთილები კვერაში ერთხელ ტარდება და ემიგრანტი ბავშვები ქართულ წერა-კითხვას, ლექსებს, ტრადიციულ და თანამედროვე სიმღერებს და ქართულ ცეკვას სწავლობენ. ზოგიერთი მათგანი სამშობლოს პეიზაჟებს აცხადებს. ნახატები წმინდა გიორგის ბერძნულ მართლმადიდებლურ ეკლესიაში ღონისძიების მასპინძელ შენობაში გამოიფინა. აკადემიის დამფუძნებელმა თამარ კალანდიამ ღონისძიება წუთიერი დუმელით თბილისის წყალდიდობის შედეგად დაღუპული ადამიანებისთვის პატივის მიგებით გახსნა. ძალიან წუხვა, რომ დღევანდელი დღე დაემთხვა ტრაგედიას თბილისში. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ღონისძიება ჩაგვეტარებინა და ყველა შემოსული თანხა, რომლებიც შემოგწირა მშობლებმა და ამერიკაში მცხოვრებმა ქართველებმა, გადავცეთ დაზარალებულ ოჯახებს თბილისში. აკადემიამ ერთი საქველმოქმედო აქცია შარშან ჩაატარა. პატარებმა ნამცხრები გამოაცხეს და გაყიდეს. შემოსული თანხით ისინი გორიდან დევნილ ერთ-ერთ ოჯახს დაეხმარნენ. უყიდეს კურდღლები და ქათმები. ერთი წლის შემდეგ ოჯახმა მეურნეობა გაამრავლა. დღეს 15 კურდღელი ჰყავთ და ქათმის კვერცხების გაყიდვით კი დამატებითი შემოსავალი გაუჩნდათ. აკადემია ბავშვებს მხოლოდ ტრადიციებს და ქველმოქმედებას არ ასწავლის. წელს მათემატიკის კონკურსში მათ დიდ წარმატებას მიაღწიეს. ორი წელია მონაწილეობას ვიღებთ. ამერიკის მასშტაბით ტარდება ოლიმპიადა. ძალიან ბევრი ბავშვი ჩვენი ხდება საუკეთესო 10%-ში და უმრავლესობა 50%-ში. ამდაგვარი ღონისძიებები რაც უფრო რავლად იქნება უკეთესია, იმიტომ რომ აქ განსაკუთრებული სიფაქიზი ჭირდება ჩვენი პატარების, ქართველების აღზას, რათა ისინი არ მოწუნდნენ ქართულ ფესვებს. ვაშინგტონის წმინდა თამარ მეფის ეკლესიის მოძღვარმა მამა კონსტანტინემ აკადემიის ღონისძიებას ქართული სულის ზეიმი უწოდა. ეს დღე ამბავშვებისთვის ნიშნავს და უპირველესად ყველა ემიგრანტისთვის ნიშნავს ქართული სულის ზეიმს. ზეიმს, რომ იმისავს, რომ არ დაავწყდნენ საიდან მოდიან, ვისი გორის არიან, რომ მათში იყოს გაუნელებლად ქართული სული. აკადემიით მშობლებიც კმაყოფილები არიან. ხოვენ თავიანთ ქართულ მეგობრებთან playdates, ასე ვთქვათ. უნდათ რომ შეხვდნენ, უნდათ რომ ითამაშონ ერთად სკოლის მერეც. ჩვენ ვცდილობდით სახში ქართული წერა-კითხვის სწავლებას მათთვის. რაღაცა თითქოს გამოგდიოდა, მაგრამ აი ეს რომ ყოველ კვირას უნდა მოვიდნენ, უნდა ჰქონდეთ დავალება მომზადებული. ძალიან გვეხმარება იმაში, რომ რაღაცა ორგანიზებულად ერთი და იგივე დროს იმეცადინონ. Close friendships and then of course to
უმეგობრდებიან ერთმანეთს, სწავლობენ საქართველოს ისტორიას, კულტურას და ცეკვას. ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ახალი მეგობარი ყველა მათგანს ჰყავს, ქართული სიმღერაც ყველა მისწავლა, ზოგი ტრადიციულს არჩევს. ეს ერთი სიმღერა კი ყველა მათგან მაიცის. ია მეორმეშველი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. ამერიკაში სტრაფიკოების ჩვევები იცვლება, რა გამოწვევების წინაშე აღმოჩნდნენ სტრაფიკოების გიგანტური ქსელები და როგორ ცდილობენ ისინი ახალ გარემოში ადაპტირებას. სტრაფიკოების ინდუსტრია სათავეს ისტორიულ 66 გზატკეცილზე იღებს. 1940 წელს კალიფორნიის შტატის ქალაქ სან-ბერნარდინოში ძმებმა მაკდონალდებმა პირველი კაფე გახსნეს. სტრაფიკოების ობიექტი ყველაზე იაფად და დიდი მოცულობით ბურგერებს და კარტოფილ ფრის ყიდდა. ძმების საქმიანმა პარტნიორმა რეი კროსმა პატარა კაფე მოგვიანებით მსოფლიო მასშტაბის იმპერიად აქცია. წელს მაკდონალდის ადგილობრივმა კერძო მუზეუმმა სან-ბერნარდინოში 75 წლის იუბილე აღნიშნა. ჰამბურგერებით და კარტოფილით დროის შესაფერის სწორი საკვებით ისინი ამერიკის ისტორიაში შევიდნენ. იყო დრო, როცა კაფე მაკდონალდი ამერიკაში პრესტიჟულ ადგილად ითვლებოდა. მაშინა ყველაზე ლამაზი გოგონები იკრიბებოდნენ და საუკეთესო მანქანებიც იდგა. დღეს მდგომარეობა შეიცვალა ახალგაზრდობა ჩიპოტლეს ტიპის კაფეს ამჯობინებს. საოცარი სისწრაფით მზარდი მექსიკური სამზარეულოს ქსელი აცხადებს, რომ ჯანსაღს საკვებს ყიდის. ვაშინგტონის ჩაინათაუნში ჩიპოტლე მაკდონალდის გვერდითაა და ის ბევრ კლიენტს იზიდავს. ჯანსაღად ვიკვებები, ჯანმრთელობას უფრთხილდები, ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. სამხრეთ კალიფორნიის უნივერსიტეტის პროფესორის შონ ჰაიტის თქმით, ჩიპოტლე ახალი ტიპის სტრაფიკების ობიექტია. ჩიპოტლე პანერა და სხვები დანარჩენისგან ინდივიდუალური მიდგომით და კლიენტისთვის კერძის ადაპტირებით გამოირჩევიან. მართალია, ისინი სტრაფიკების ობიექტები არიან, მაგრამ ამავე დროს გაცილებით მაღალი ხარისხის პროდუქციას ყიდიან. ნიუ-იორკში რესტორანი შეიქ-შეკი ბურგერებს ანგუსის ხორცით ამზადებს, ვეგეტარიანელებს კი პორტობელოს სოკოს სენდვიჩს თავაზობს. მსგავსი რესტორნები ახალგაზრდებში გაცილებით მეტი პოპულარობით სარგებლობს. კომპანიამ აქციების პირველადი საჯარო გაყიდვა სულ ახლახან მოაწყო. Recent statistics over the last 4 years have shown. ბოლოდროის სტატისტიკით 4 წელიწადში ახალგაზრდებს შორის ამგვარი რესტორნების პოპულარობა 5%-ით გაიზარდა, მაშინ, როცა სტრაფიკების ობიექტების რეიტინგები ძირითადად არ შეცვლილა. მაკდონალდის მოგება მცირდება გასულ წელს ჩინელი მომხმარებლის მიერ ვადაგასული ხორცის მიწოდებამ მის სახელზე უარყოფითი გავლენა მოახდინა. სკანდალი სტრაფიკების ანალოგიურ კომპანია KFC-ზეც აისახა. მაკდონალდი იძულებული ხდება დივერსიფიცირებას მიმართოს, მენიუში უფრო ჯანმრთელი კერძები ჩართოს და ის შედარებით ადაპტირებადიც გახადოს. სტრაფიკების გიგანტურ კომპანიებს თანამშრომელთა ხელფასის ზრდის მოთხოვნების დაკმაყოფილებასთან ერთად ინდუსტრიის სწრაფად ცვალებად რეალობაში ინოვატორული გზების ძიება და მომხმარებლის გემოვნებაზე მორგება უწევთ. მაია ქვარცხავა, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. ისრაელში, ნაზარეთსა და ჯაფაში დაფუძნებული პროექტი ებრაელი და არაბი ახალგაზრდების დაახლოებას ისახავს მიზნად. ორგანიზატორები კლასიკურ მუსიკას პალესტინელ ბავშვებს ასწავლიან. ჯგუფის რამდენიმე წევრი ნიუ-იორკში კონცერტების გასამართად ჩამოვიდა. ლიფონიური საზოგადოების მიერ დაარსებული კვარტეტის ებრაელი და არაბი მუსიკოსები ახლა ნიუ-იორკში მართავენ კონცერტებს. მე ვიურინებს რევიტალ ბენდერსკის და შირ ჩაიას ისრაელიდან, პალესტინელი ქრისტიანი და მუსლიმი მუსიკოსები უწევენ პარტნიორობას. კვარტეტი 2006 წელს ნაზარეთის სკოლაში დაარსდა. ჯგუფის ხელმძღვანელის ნაბილ აბუდ აშკარის თქმით, ის არაბი ბავშვებისთვის კლასიკური მუსიკის გაცნობას ისახავს მიზნად. არაბ ბავშვებს არასდროს ჰქონიათ შესაძლებლობა კლასიკური მუსიკა ესწავლათ. სწორედ ეს ტენდენცია შევცვალეთ და ყველას დავანახეთ, რომ არაბმა ბავშვმა სრულიად შესაძლებელია კლასიკური მუსიკა პროფესიულ დონეზე შეასრულოს. სკოლა კიდევ უფრო განვითარდა და მეტ წარმატებას მიაღწია, როცა ძირითადად ისრაელელი ებრაელები თელავევიდან 2 საათის მანძილზე აქ პედაგოგებად ჩამოდიოდნენ. შეიქმნა კვარტეტი და დაიწყო მუსიკალური განათლების ერთდროულად არაბი და ებრაელი ბავშვებისთვის გაზიარება. ამ დაკვრამ აზროვნება შემიცვალა. ის თუ როგორ აღვიქვამ ადამიანებს, ან როგორ აღვიქვამენ მე. არასდროს მეგონა, რომ ებრაელ მეგობრებს შევიცენდი. მონაწილეები ამბობენ, რომ ახლა საგნებს სხვანაირად უყურებენ.
For example, rehearsals, we do rehearsals, we start. Რეპეტიციებისას ერთმანეთს ვიცნობთ, გაგვიჩნდა მეტი ურთიერთობა და მხარდაჭერასაც ვგრძნობთ. ახლა თითქოს ოჯახური გუნდი ვართ, მუსიკალური კოლექტივი. ნიუ-იორკში ერთ-ერთი კონცერტისას მოცარტის ნაწარმოები შესრულდა. მსმენელებს შორის თანადამფუძნებლები კრეგ და დებორა კოგუტები იყვნენ. სწორედ მათმა ფინანსურმა მხარდაჭერამ პროგრამა 120 ადამიანამდე მიიტანა. წელს კი პოლიფონიური კვარტეტის მუსიკალური განათლების პროგრამებში 10,000-მდე ებრაელი და არაბი ბავშვი ჩაერთვება. ანა კალანდაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. დღესათვის უსულესი ყოთქვენ უყურებდით ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემას ვაშინგტონი დღეს. მომალკვირას ჩვენ კვლავ დაბრუნდებით ეთერში, მანამდე კი გვესტუმრათ ვებგვერდზე www.amerikishma.com. ასევე შეგიძლიათ შემოგვერთეთ Facebook-ში და გაგვიზიაროთ თქვენი აზრი ჩვენს მასალებზე. ჩვენ ერთი კვირით გემშვიდობებით, თქვენ კი გახსოვდეთ, რომ ამერიკის ხმა ინფორმაციის სანდო წყაროა.